გასართობ შემეცნებითმა ტელევიზია GDS-მა მაუწყებლობა დღეიდან დაიწყო. მაყურებელი GDS-ის ხურებას ინტერნეტითა და Global TV-ს საშუალებით შეძლებს. მოგვიანებით არხის გავრცელების არეალი გაფართოვდება. GDS-ის მაყურებლისთვის დღე დილის გადაცემით დაიწყება ოცნების დილას 12 წამყვანი ეღოლება. არხის დირექტორის ლევან დაბრუნდაშვილის განმარტებით ტელევიზია პატარ-პატარა სტუდიების დაარსებასაც დაახალისებს. Ele vai usar aqui. Ele vai usar aqui.